ესე იგი მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით მონაკოს ქართულ ვარიანტში, სხვათა შორის, ასევე ჩვენ აუცილებლად უნდა გავაჟღეროთ ის, რომ აქ შეიძლება მოეწყოს არანაკლები მონაკო, იმიტომ რომ ყველა მონაცემი აქვს რელიეფურად აი ამ ქალაქს, ჭიათურას, რომ გახდეს მონაკოსავით ზღაპრული და არაჩვეულებრივი, მდიდარი და შემოსავლიანი მხარე. ზღვა არ გვაქვს, მაგრამ პატარა ზღვა არ გვაქვს, მაგრამ ხო. ნუ თიკოს განსაკუთრებით უხარია, იმიტომ რომ ფესვები მაინც ჭიათურაში აქვს და ფესვებმა დაიწყეს ღუტუნი. ღუტუნი დაიწყეს, რო თქვა, რომ მონაკო, მონაკოო და აი ეგრევე ამოქმედს და ესე იგი ჩვენი რა არის, არა მაინც მშობლიურო, ჩემო მიწავ, შენ საყვარელ სახელს ფიცავ. გააგრძელე ქალა. შენ რატომ არ პროგრამა?.